შენი. ი ჩემი ცოლიც გამოგზავნილი საჭმელი მაინც ავჭამო კაცო. შენ კი გენაცვალე, მაგრამ როგორი კაი ხელი გენაცვალო ჩემი თავი. ფუ, ბლია რა. ვერაფერი ვერ მოვიტადი რა კაროჩე რა. დავჭივა მთელი დღე რა ასე ტყვილად. არა უშავ რა პური გატეხე. მეც მაქვს პური. როგორი კარგათი ლუკმები. იმის რა შეიძლება საქმე? კაცო ჩემი ცოლი ნამეტნავად ულამაზი ქალბატონი გაყავს და მთელი აბაშა დაждდებდა და მე მოვიტაცე მაინც. მაგრამ რადგან რა კაცო? ეს საჭმელებს ვერ აკეთებს კაცო გემრიელ. ეხლა რაშია საქმე იცი კაცო? ჩემი ცოლი კი შეუხედავია, მაგრამ აი საჭმელებ ნაღდად გემრიელს აკეთებს კაცო. შეუხედავია? თქვენი ლამაზია. და ლამაზი და არ გამოსდის საჭმელები, არა? მოდი ეგეთი აზრი მივიდა. ესე იგი, მოდი ჩემმა ცოლმა საჭმელები აკეთო, თქვენი კიდე და რატო რომ ნაყარატოს კაცი, რატო რომ ნაყარატო? ბიჭო, ეს ბიჭი გემოდი.